საქართველოს აზერბაიჯანს შორის ურთიერთობების გაღრმავება განათლების სექტორში საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშკინი ოფიციალური ვიზიტით აზერბაიჯანში იმყოფება. ვიზიტის ფარგლებში მინისტრი აზერბაიჯანის განათლების მინისტრს შეხვდა შეხვედრაზე ურთიერთი თანამშრომლობის მომავალი გეგმები განიხილეს. ასევე ისაუბრეს განათლების სისტემაში მიმდინარე რეფორმებზე როგორც საქართველოში, ასევე აზერბაიჯანში. შეხვედრაზე დაიგეგმა ერთობლივი საგნობრივი ოლიმპიადა ქართულ და აზერბაიჯანელ მოსწავლეებს შორის, რომელიც შემოდგომაზე თბილისში გაიმართება. აზერბაიჯანი არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი და ის მეგობრული ურთიერთობა, რომელიც არსებობს ჩვენ ქვეყნებს შორის, გვაძლევს ჩვენ უკვე უნიკალურ შესაძლებლობას, რომ კიდევ უფრო მჭიდროდ ვითამაშოთ განათლების სფეროში და დღეს ჩვენ შევთანხმდით, რომ უკვე ამ წელს შემოდგომაზე ჩატარდება ერთობლივი ოლიმპიადა და ჩვენ ბავშვებს ექნება შესაძლებლობა, რომ ერთმანეთს დაუმტკიცონ, ვის აქვს უკეთესი ცოდნა სხვადასხვა დისციპლინებში და საერთო ჯამში ჩვენ თანამშრომლობა ამ შეხვედრის შემდეგ გადადის ახალ ეტაპზე. საქართველოს განათლების მინისტრის ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში განხილულ იქნა საკმაოდ სერიოზული და მნიშვნელოვანი საკითხები და რაც სამომავლოდ კარგად წარადგება როგორც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს, ასევე აზერბაიჯანის